მედიცინა მუდმივად განვითარებადი სფეროა, რომელიც ყოველდღიურად გვაუცებს სასიკეთო სიახლეებით და ეს ყველაფერი ამ დარგში მომუშავე ადამიანების ცოდნის და დაუღალავი შრომის შედეგად მიიღწევა. ჩვენს ქალაქში, ჩვენს გვერდით ცხოვრობს და მოღვაწეობს ადამიანი, რომელიც უდიდეს საქვეყნო საქმეს აკეთებს. დღენიაдаг ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნავს. ეს პიროვნება პროფესორი, აკადემიკოსი, უროლოგიის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი, უროლოგი ლაურ მანაგაძეა. უროლოგიის ეროვნული ცენტრი დაარსდა თბილისში 1959 წელს პროფესორ ალექსანდრე წულუკიძის მიერ. ამ მოვლენას უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა უროლოგიის განვითარების თვალსაზრისით. მაშინ ის უროლოგიის ინსტიტუტად იწოდებოდა, ხოლო 1985 წლიდან ცენტრს სათავეში ჩაუდგა პროფესორი ლაურ მანაგაძე, მართლაც ლეგენდარული პიროვნება და ალექსანდრე წულუკიძის საქმის ღირსეული გამგრძელებელი. ინსტიტუტში კარგი განწყობა ჩემს მიმართ მაინც და მაინც არ იყო, იმიტომ რომ მათ უნდათ რომ მათგან გამხდარიყო ვინმე დირექტორი. მე დამჭირდა გარკვეული დრო რომ მეგრძნო ვინ არის პოტენციურად ძლიერი სპეციალისტები ინსტიტუტში, რომ გამეხსნა მათთვის კარი, მათ შეზღუდული ჰქონდათ აქტიური მუშაობა. ეს იყო ნოდა რუჯმაჯურიძე, ეს იყო თემურ ჩიგოვიძე და მათ გააკეთეს არაჩვეულებრივი კარიერა. ლაურ მანაგაძემ ცხოვრების რთული და საინტერესო გზა განვლო. შეიარაღდა ცოდნით და გამოცდილებით. მისი პირველი მასწავლებელი იყო მორიც მებელი, ბერლინის საუნივერსიტეტო კლინიკის დირექტორი, ხოლო სადოქტორო დისერტაციის თემა ახალშობილთა თირკმლის გადანერგვა ზრდასრულ რეციპიენტებში. ბატონი ლაური არის ევროპის უროლოგთა ასოციაციის საპატიო წევრი. დაჯილდოებულია სახელმწიფო პრემიით, ღირსებისა და ბრწყინვალების ორდენებით. არის მრავალი სერტიფიკატის, 350 პუბლიკაციის, 50 სამეცნიერო სტატიის, რამდენიმე მონოგრაფიის და სახელმძღვანელოს ავტორი. სხვადასხვა პერიოდში იყო თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის რექტორი, ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტის უროლოგიის კათედრის ხელმძღვანელი. ასევე ლექციებს კითხულობდა საზღვარგარეთის უმაღლეს სასწავლებლებში. 86 წელს ჩამობრძანდნენ ბატონი რუდოლფ ჰოენფელნერი, რომელიც იყო ფანტასტიკური უროლოგი, მთელ მსოფლიოში ცნობილი, და პეტერ ალკენი, მისი ყველაზე წარმატებული მოწაფე. ჩვენ არ გქონდა უფლება მოვეყვანა უცხოელები ჩვენს ინსტიტუტში, მისი ცუდი კონდიციის გამო, თუმცა სამუშაო აქტიური იყო. მე მიმიპატიჟეს მაინცში, 87 წლის თებერვალში ვიყავი 2 კვირა მაინცში. რომ დავბრუნდი უკან, ჩვენ დავიწყეთ ზეთანამედროვე უროლოგიური ოპერაციები. ჩვენ გავაკეთეთ პირველი რადიკალური პროსტატექტომია პროსტატის კიბოს დროს საბჭოთა კავშირში. ჩვენ გავაკეთეთ პირველი ორგანოშემნახველი ოპერაცია თირკმლის კიბოს დროს. ჩვენ გავაკეთეთ ნაწლავისმიერი პლასტიკები. ლაურ მანაგაძემ შექმნა მთელი ეპოქა უროლოგიაში. განავითარა იგი. აღზარდა პროფესიონალ ექიმ უროლოგთა ახალი თაობა. შეუფასებელია მისი დამსახურება და წვლილი უროლოგიის წინსვლისა და აღორძინების საქმეში, რასაც ნიჭიერება, შრომის მოყვარეობა, თავდადება და საქმის სიყვარული უდევს საფუძვლად. იმ პერიოდიდან უროლოგიის ცენტრში მოღვაწეობდნენ მსოფლიოში ცნობილი უროლოგები: რუდოლფ ჰოენფელნერი, პეტერ ალკენი, ჰანს უვე შტოლცენბურგი და მრავალი სხვა გამოჩენილი უროლოგი. ძალიან დამეხმარენ ბატონი რუდოლფი, ბატონი პეტერ ალკენი იმაში, რომ ყველაზე წარმატებულ უროლოგიურ კლინიკებში გამეგზავნა მიზნობრივად, არა უბრალოდ სანახავად გერმანული უროლოგიის, არამედ ზუსტად
შეთანხმებულად რომ ვაგზავნი რომ აი ეს დარგი განავითაროს და ჩემი ახალგაზრდები მაშინ იყვნენ ძალიან ახალგაზრდები ახლა არიან დაახლოებით 50 წლის მათ მოიარეს ევროპის ყველაზე საუკეთესო კლინიკები გერმანიაში ძალიან ბევრი კლინიკა ავსტრიაში შვედეთში ჰოლანდიაში იტალიაში საფრანგეთში ინგლისში ისრაელში და ასე შემდეგ და განავითარეს უროლოგია არაჩვეულებრივ 1985 წლიდან დღემდე მსოფლიოში უროლოგია აბსოლუტურად შეიცვალა. უროლოგიის ეროვნული ცენტრი გახდა ევროპული უროლოგიის განუყოფელი ნაწილი. დღეს აქ მუშაობს უროლოგთა მთელი ელიტა. გია ხვადაგიანი და თემურ ჩიგოგიძე ამ ნაწლავის მიერ პლასტიკებში აქტიურად მონაწილეობდნენ და ორივე ჩემთან ერთად სახელმწიფო პრემიის ლაურეატები ბრძანდებიან. არჩილ ჩხოტუა მას 3 წელი იყო თირკმლის გადანერგვის პროგრამით, 1 წელი ისრაელში, 1 წელი იტალიაში, 1 წელი გერმანიაში. უკან რომ დაბრუნდა, მე დაუდექი მას ასისტენტად საოპერაციოში და 3 ოპერაციის შემდეგ მივხვდი რომ მე საჭირო აღარა ვარ და ის არის ძალიან წარმატებული ქირურგი. ზაზა ჭანტურაია მოიარა პედიატრიული კლინიკები ავსტრიაში, გერმანიაში და ჩამოყალიბდა საუკეთესო ბავშვთა უროლოგად საქართველოში. გაგზავნილები იყვნენ ამიკო პერტია ბელგიაში, საფრანგეთში, გერმანიაში. მივხვდი რომ მიდის მინი-ინვაზიური გზისკენ უროლოგია და 2002 წელს უკვე გავაგზავნე ხვადაგიანი და ჩემი შვილი 3 თვით გერმანიაში. გიორგი ხვადაგიანის ოპერაციები არის ძალიან წარმატებული და ძალიან წარმატებული არის უროლოგიური განყოფილება გავხსენით და ზაზა მეზრიშვილი არის ამ განყოფილების ხელმძღვანელი. დღესდღეობით ფაქტიურად ჩვენს ინსტიტუტში კეთდება ყველა ოპერაცია, რაც კეთდება ევროპაში, ყველა ოპერაცია და კეთდება ძალიან წარმატებულად. დღევანდელი დღისთვის ჩვენი დაწესებულება არის ქვეყანაში ლიდერი თირკმლის ტრანსპლანტაციის წარმოებაში, არის ლიდერი სიზარღვანი ფისტულების, სადიალიზო ფისტულების წარმოებაში, პერიტონეალური დიალიზის წარმოებაში. ჩვენ დავიწყეთ სულ ეხლა ხანს შარშან დავიწყეთ ახალი ტექნოლოგია ლაზერული ქირურგია დავნერგეთ, ეგრეთ წოდებული ტულიუმის ლაზერით პროსტატის და შარდის ბუშტის ოპერაციები, რომელშიც ასევე შეიძლება ითქვას, რომ ლიდერები ვართ ქვეყანაში, როგორც რაოდენობით, ისე ხარისხობრივად ძალიან კარგი შედეგებით. აღნიშნული შედეგები ეს ჩვენი ვთქვათ მიღწევები ხსენდება ყოველწლიურად სამეცნიერო კონფერენციაზე, ჩვენს ეროვნულ საქართველოს უროლოგთა ასოციაციის ყოველწლიურ კონგრესზე და ასევე საერთაშორისო სამეცნიერო ღონისძიებებზე, ძალიან მაღალი დონის საერთაშორისო სამეცნიერო ღონისძიებებზე, როგორც არის ევროპის უროლოგთა ასოციაციის კონგრესი და სხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებები. გვაქვს ასევე სამეცნიერო ნაშრომები, რომლებიც გამოდის და იბეჭდება იმპაქტ ფაქტორიან ეგრეთ წოდებულ მაღალი რეიტინგის მქონე სამეცნიერო ჟურნალებში და ასევე გვაქვს ძალიან სერიოზული მონოგრაფიები და წიგნებში, ვთქვათ, პუბლიკაციები ჩვენი სამეცნიერო ღონისძიებებისა. ონკოლოგიური პაციენტების გაგზავნა ჩვენ აღარ დაგვიწყია ონკოცენტრში და ვახდენდით მათ კურნალობას თანდათან ამ მეთოდთან დახვეწასთან ერთად, პაციენტთა მატებასთან ერთად და ბევრ სხვა ნიუანსებთან ერთად ამას გამოიწვია ზოგადად კურნალობის ხარისხის გაუმჯობესებაც, გამოიწვია პაციენტთა ნაკადის მნიშვნელოვნად გაზრდაც. უკვე საჭირო გახდა ონკოლოგიური განყოფილების ცალკე ორგანიზება. და თქვათ უკვე 2011 წლიდან ჩამოყალიბდა ცალკე ონკოლოგიური განყოფილება, რომელიც დღეისათვის 500-მდე მანიპულაციას გადის თქვათ თვეში. ბატონ ლაურზე რა შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრი რამ ნოვატორული შემოიტანა მან დასავლეთიდან ის რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ პერიოდისთვის და ჩვენთვისაც ახალგაზრდებისთვისაც ეს იყო ის გზა, რომელიც მან გაგვიხსნა მისი კავშირებით, მისი დასავლეთთან კავშირის მეშვეობით. უროლოგიის ეროვნული ცენტრი უზრუნველყოფს პაციენტების უმაღლესი ხარისხის სამედიცინო მომსახურებას.
უროლოგიისა და ნეფროლოგიის ყველა სფეროში. იგი არის ასევე სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, რომელსაც დაარსების დღიდან არასოდეს შეუწყვეტია საქმიანობა. აქ ყოველწლიურად მიმდინარეობს საერთაშორისო და ეროვნული სამეცნიერო კვლევითი პროექტები. მოქმედებს რეზიდენტურის პროგრამა უროლოგიასა და ტრანსპლანტოლოგიაში. ცენტრის სტრუქტურა არის შემდეგნაირი, მოკლედ გეტყვით უბრალოდ ადმინისტრაცია, არის პოლიკლინიკა, სადაც სრული დიაგნოსტიკური მომსახურება შეიძლება პაციენტმა მიიღოს თანამედროვე აბსოლუტურად, ეს არის ეხოსკოპია, კომპიუტერული ტომოგრაფია, უროფლოვმეტრია, რადიოლოგიური კვლევები. შემდეგ არის 4 განყოფილება, მთლიანად ცენტრი გათვლილი არის 90 საწოლზე. ეს არის 4 უროლოგიური განყოფილება, დიდებისათვის არის პედიატრიული განყოფილება, ანუ ბავშვთა განყოფილება, სადაც ბავშვი პაციენტები მკურნალობენ, ასე ვთქვათ, პედიატრიული პაციენტები, არის დიალიზის განყოფილება და დიალიზში არის ჩვენთან დიალიზზე არის დაახლოებით 500 პაციენტი და არის ნეფროლოგიური განყოფილება. ექიმი, უროლოგები და ნეფროლოგების რაოდენობა, ანუ 57 ექიმი ყავს კლინიკაში. მთლიანად თანამშრომლები ცენტრში დასაქმებული არის დაახლოებით 300 ადამიანი, 292 ადამიანი ზუსტად ტექნიკურ პერსონალთან ერთად. რაც შეეხება წლიურ ჩვენი მუშაობის ბრუნვა, საკმაოდ დიდი იყო ყოველთვის და ეხლა განსაკუთრებით დიდი არის საყოველთაო ჯანდაცვის ხელშეწყობითაც ალბათ და შარშან მაგალითად 2016 წლის მონაცემებს მოგახსენებთ 5000 ოპერაციამდე ჩატარდა მთლიანად, აქედან პერკუტანული, ანუ გაჭრის გარეშე ოპერაციები, შარკენჭოვანი დაავადების სამკურნალოდ იყო 250, ენდოსკოპიური ტრანსლუმინური კენჭის ექსტრაქციები იყო 350, ტრანსურეტრული ჩარევები შარდის ბუშტის სიმსივნის თუ პროსტატის რაიმე დაავადების გამო იყო დაახლოებით 1500. მე ვაკეთებ ძირითადად ამჯერად დაკავებული ვარ ენდოსკოპიური ქირურგიით, ეს არის ტრანსურეტრული ქირურგია და ასევე ეხლა დავნერგეთ ჩვენ თანამედროვე ლაზერული ვაპორიზაცია და ენუკლეაცია პროსტატის სხვა დაავადებების დროს, ეს პროსტატის სიმსივნე იქნება თუ პროსტატის ტრანსურეტრული რეზეკციას ანაცვლებს პროსტატის ტრანსურეტრული ვაპორიზაცია და ენუკლეაცია და ძირითადად ამ ცირეინვაზიური მეთოდები არის ეს და ძირითადად ამ მიმართულებით მუშაობ ამჯერად. კლინიკა აღჭურვილია ულტრათანამედროვე მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, ევროპული სამედიცინო აპარატურით, რაც მნიშვნელოვანი სეგმენტია პროფესიონალ ექიმთა გუნდისთვის სასურველი შედეგის მისაღებად. ხომ რომ მოვედი უროლოგიის ინსტიტუტში, მაშინ ასეთი როგორც ენდოუროლოგია, ენდოსკოპიური ხირურგია საერთოდ არ იყო, ჩანასახიც არ იყო მაშინ საქართველოს უროლოგიაში. ყველაფერი იყო ღია ოპერაციაზე დაფუძნებული. პირდაპირ გადახვდები და ვიტყვი რომ ახლა ამ ეტაპზე, დღეს 2017 წელია, ფაქტიურად უროლოგიის ეროვნულ ცენტრში ბევრ პათოლოგიების დროს ღია ოპერაციები მოგვდა ფაქტიურად. რაც შეეხება მაგალითად თირკველკენჭოვან დაავადებას, შატკენჭოვან დაავადებას, ღია ოპერაციების ხვედრი წონა არის მიზერი. რა თქმა უნდა 40 წელს უკვალოდ არჩეულია. მე მაქვს სხვა შორის აღარ სხვა სხვა ოპერაციების და უკვე 10000 გადააჭარბა. აქედან სადღაც 5000-ზე მეტი არის თირკველზე ოპერაციები. ეს არის როგორც სიმსივნეების დროს, ისე კენჭოვანი ოპერაციების დროს, სხვა ანომალიები, თანაყოლი დაავადებები და სხვადასხვა ფათოსპექტრია. მაგრამ ჩემი ძირითადი სფერო ეს არის ისე ენდოუროლოგია, რომელშიც მე ესე იგი დავიწყე საქართველოში პირველად დავნერგე ეს კანსგავლითი ეს პერკუტანული ხირურგია. ენდოსკოპიური უროლოგიის აბსოლუტურად ყველა ოპერაციები კეთდება ხა უროლოგიის ეროვნულ ცენტრში. რაც შეეხება თირკმელ კენჭოვან დაავადებებს, კეთდება პერკუტანული ნეფროლითო ლაფაქსია, ესე იგი ჩხვლეტით, ხოლო ერთი პატარა ჩხვლეტით კეთდება დიდი კენჭების, დიდი მარჯისებული კენჭების დაშლების ელიმინაცია გამოდევნა. 1986 წლიდან ბატონ ლაურის დიდი მეცადინეობით ინსტიტუტი დაიტვირთა თანამედროვე ამ ენდოსკოპიური აპარატურით და 1986 წლიდან კეთდება ეს ოპერაციები. ვეწევი კლინიკურ მუშაობას და ამავდროულად ვეწევი პედაგოგიურ მოღვაწეობას, ვკითხულობ ლექციებს ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიცინის ფაკულტეტზე, ვარ უროლოგიის სრული პროფესორი და იქ ვეწევი პედაგოგიურ მოღვაწეობას. უკვე მრავალი თაობის სტუდენტებმა გაიარა ჩვენს ხელში და გარდა ამისა ყავს რეზიდენტები, რომელსაც ასე ვთქვათ უღვევთ უნარჩვევებს და ყოველდღიურ
პრაქტიკულ უროლოგიაში ისინი იზრდებიან და ამავდროულად ღებულობენ შესაბამის თეორიულ ცოდნას. აქ ვარ წამყვანი სპეციალისტი, პროფესორი და ყოველდღიურად ღებულობ პაციენტებს კონსულტაციაზე და ყოველდღიურად ფაქტობრივად მუშაობ საოპერაციოში, ვეწები პრაქტიკულ მოღვაწეობას, ანუ ვაკეთებ ოპერაციებს. ეს დაწესებულება ყოველდღიურად პროგრესირებს. ექსპრესი. ხალხის სამსახურშია ამბულატორია, მიმღები და დიაგნოსტიკური განყოფილებები, 8 საოპერაციო დარბაზი. თითოეული აღჭურვილია ყველაზე თანამედროვე სამედიცინო აპარატურით ამერიკის, ევროპის ქვეყნების და იაპონიის წამყვანი სამედიცინო კომპანიებისაგან. ჩემი ამყოფების 90% ეს არის უროონკოლოგიური პაციენტები, პირველ რიგში თირკმლის კიბო, შარდის ბუშტის კიბო და პროსტატის კიბოც. ანუ ჩემი ინტერესების სფეროა ამ დაავადებების ძირითადად ქირურგიული მკურნალობა, თუმცა მონაწილეობაც სისტემურ მკურნალობაშიც, მაგრამ რადგანაც უროლოგია ქირურგიული დისციპლინაა, ძირითადად ჩემი სამუშაო ეს ქირურგიული სამუშაო, ანუ ოპერაციები თირკმლის კიბოს დროს, ოპერაციები შარდის ბუშტის კიბოს დროს, ოპერაციები პროსტატის კიბოს დროს. თირკმლის კიბოსთან მიმართებაში ჩვენ ლიდერები ვართ ამ ქვეყანაში, ანუ ყოველწლიურად დაახლოებით 150-დან 160-მდე პაციენტს უტარდება ოპერაციული მკურნალობა უროლოგიის ეროვნულ ცენტრში, მათ 1/13-ს უტარდება ორგანოს შემანარჩუნებელი თერაპიები, 1/13-ს ლაპარასკოპიულად უტარდებათ ჩარევა და ახლობით 1/13 განსაკუთრებულ თუ შემთხვევებში ჯერ კიდევ უტარდებათ ღია ქირურგიული წესით ამოკვეთა თირკმლის დიდი სიმსივნეების. ერთადერთი თუ ჩვენ დასავლური წამყვანი კლინიკებს ვთქვათ რაღაცა ჩამორჩებით აი ამ ნოზოლოგიის მკურნალობაში არის ის რომ ჩვენ არ აგვაქვს ობიექტური მიზეზების გამო რობოტ ასისტირებადი ქირურგია, რომელიც უბრალოდ საქართველოსნაირ ღია ქვეყანაში, არამდიდარ ქვეყანაში უბრალოდ ძნელი მოსავლელი და ძნელი შესანახია, იმიტომ რომ ძვირადღირებულია. სხვა მხრივ ვთქვათ იგივე ვთქვათ ლაპარასკოპიული ქირურგია 2010 წლიდან მოყოლებული, 9 წლიდან მოყოლებული ინტენსიურად ვითარდება ამ დაავადების მკურნალობაში. შარდის ბუშტის კიბოსთან მიმართებაში ჩვენ ვაკეთებთ ასევე ძალიან დიდი მასშტაბის სამუშაო ტარდება, დაახლოებით 400-მდე პაციენტს უტარდება პირველი სტადიის სიმსივნის დროს ენდოსკოპიური ჩარევა, დაახლოებით 70 პაციენტს უტარდება რადიკალური ცისტექტომია, ანუ შარდის ბუშტის რადიკალურად ამოკვეთა და შარდის გადაყვანა ხელოვნური რეზერვუარის ფორმირება. ძირითადი სფერო, რომელშიც ახლა მოღვაწეობ, ეს არის შარდკენჭოვანი დაავადების ენდოსკოპიური მკურნალობის მეთოდები, ეგრეთ წოდებული გაჭრის გარეშე ოპერაციები, მცირე ინვაზიური ოპერაციები, როგორც არის შარდსაწვეთის, თქვათ, კენჭის გავლის დროს ძლიერი ტკივილების მოხსნის მიზნით ამ კენჭის მოცილება ენდოსკოპიური ინსტრუმენტებით და ასევე თირკმლის დიდი ზომის კენჭების მოცილება მცირე ინვაზიური ჩარევის გზით. პირველ რიგში ეს ოპერაციები დამზუგველი არის პაციენტისთვის და არის მაღალეფექტური, რაც წარმოადგენს დღეს ოქროს სტანდარტს, ესე ვთქვათ, ამ სახის დაავადების მკურნალობაში. ამ სახის ოპერაციების ჩატარება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ვთქვათ, კლინიკა აღჭურვილი არის შესაბამისი აპარატურით, რადგან ენდოსკოპიური ოპერაციები მოგეხსენებათ ძლიერ დამოკიდებული არის ზოგადად თანამედროვე აპარატურაზე. სწორედ უროლოგიის ეროვნულ ცენტრში არის შესაბამისი აღჭურვილობა, რაც საშუალებას გვაძლევს პაციენტებს უმკურნალოთ მცირე ინვაზიური და ეფექტური მეთოდით. უროლოგიის ეროვნული ცენტრი ერთადერთი სპეციალიზირებული უროლოგიური დაწესებულებაა საქართველოში, სადაც პაციენტს უტარდება სრულყოფილი დიაგნოსტიკური კვლევები. მათ განკარგულებაშია ასევე 4 უროლოგიური განყოფილება, ზოგადი უროლოგიური დაავადებებისთვის, ბავშვთა უროლოგია, ნეფროლოგია, დიალიზის და თირკმლის ტრანსპლანტაციის განყოფილება, ონკოლოგიის დეპარტამენტი, ინტენსიური თერაპიის განყოფილება, ანესტეზიოლოგიური სამსახური და ლითოტრიფსიის ცენტრი. ჩვენს განყოფილებაში, რომელსაც ქვია ლითოტრიფსიის განყოფილება, ხდება კენჭების, შარდსასქესო ორგანოში წარმოქმნილი კენჭების დაშლა დისტანციური მეთოდით.
ეს მეთოდი ზოგადად სოფლიოში დანერგილია დიდი ხანი, უკვე 30 წელიწადზე მეტია და წარმატებით გამოიყენება შესაბამისად ჩვენს კლინიკაშიც. მას აქვს დიდი ხნის ისტორია, აპარატები შეიცვალა, უბრალოდ 30 წელიწადზე მეტია. აპარატის თაობათან ცვლასთან ერთად შეიცვალა. ამჟამად გვაქვს უახლესი მოდელის Dornier Compact Delta 2 მოდიფიცირებული, რომლის შესაბამისად იოლია უკვე დამიზნება, პაციენტს ნაკლებ ტკივილი აქვს. სეანსის წინ პაციენტს უკეთდება ტკივილი დამადუმებელი და დამამშვიდებელი პრეპარატი იმისათვის, რომ დაახლოებით 35-დან 55 წუთის განმავლობაში აპარატთან იწვეს მშვიდად, აიტანოს ეს დაბალი დონის ხმაური და არ კონდეს ტკივილის განცდები. სეანსის შემდეგ პაციენტი იმყოფება დაახლოებით 9 საათი პალატაში და შემდეგ მიდის სახლში. წინასწარ რაიმე მომზადება საჭირო არ არის და შესაბამისად იმის გამო რომ ეს ამბულატორულად კეთდება, არის ძალიან გამარტივებული და არ არის ტკივილებთან დაკავშირებული. უროლოგიის ეროვნულ ცენტრში მუშაობ 1999 წლიდან და ვარ ულტრაბგერითი დიაგნოსტიკის ერთ-ერთი პირველი პიონერი. ამ დარგის უროლოგიის მხრივ ფუძემდებელიც შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი ფუძემდებელი. უროლოგიაში დიაგნოსტიკას უჭირავს ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. როგორც მედიცინის ნებისმიერ დარგში, მაგრამ განსაკუთრებით უროლოგიაში. დღეისთვის მე ხელმძღვანელობ დიაგნოსტიკურ განყოფილებას, რომელიც ემსახურება უროლოგიის ეროვნულ ცენტრს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვიღებთ არა მხოლოდ პირველად პაციენტებს, რომელთაც შეუძლიათ დიაგნოზი მიიღონ აქვე, ერთ სივრცეში, ერთი სივრციდან გაუსვლელად. არამედ დიაგნოსტიკას ვაკეთებთ ასევე ინტრაოპერაციულ მონაწილეობას ღებულობთ ოპერაციებში, სადაც ქირურგებს საშუალებას ვაძლევთ მიიღონ სწორი გადაწყვეტილება, სწორი მიმართულებით იმუშაონ, პაციენტისთვის კეთდება მაქსიმუმი და ასევე პოსტოპერაციულ. ანუ ჩვენი სამსახური ფარავს ძალიან ბევრ დარგს, როგორც უროლოგიას, ასევე ბავშვთა უროლოგიას, ტრანსპლანტოლოგიას, სიძარღვოვან ქირურგიას. უროლოგიის ცენტრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიღწევა ბავშვთა უროლოგიის განვითარებაა, რაც კლინიკისთვის კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია. ბავშვთა უროლოგიაში ძირითადი პრობლემები ეს არის თანდაყოლილი ანომალიები, როგორც წესი და ძალიან იშვიათია ონკოლოგია, საბედნიეროდ ძალიან იშვიათია, ასევე ადგილი საქმე გვაქვს საშარდე ინფექციებთან, რაც ასევე ძალიან იშვიათი არ არის. თანდაყოლილი ანომალიები შეგვიძლია დავყოთ ვთქვათ ორგანოების მიხედვით, თირკმელების, ასოს, სათელე ჯირკვლის მხრივ, ძალიან იშვიათია ასევე შარდისფრთის ანომალიები, როგორც არის ექსტროფია, ეპისპადიის კომპლექსი, ან შარდისფრთის დივერტიკული თანდაყოლილი. ანომალია არის ესეთი სპექტრი. რაღაც შემთხვევაში აუცილებლად საჭიროა კორექცია, რაღაც შემთხვევებში უბრალოდ მეთვალყურეობა საჭიროა და თუკი ფუნქციურად რაიმეს არაშავებს, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევა ქირურგიულ ჩარევას არ მოითხოვს, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით თირკმელების შემთხვევაში. თორე ექსტროფია ეპისპადია, რა თქმა უნდა, იქნეს რეკონსტრუირებული ნამდვილად. ამ დაწესებულებაში მუშაობ 90 წლიდან, ბავშვთა უროლოგიაში ჩართული ვარ სადღაც 10 წელიწადზე მეტია. ახლა ბავშვთა უროლოგია კარგ დონეზე, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას რა. დღეს სოფლიო მედიცინაში მყარად დამკვიდრდა ლაპაროსკოპიული ქირურგია. ლაპაროსკოპიამ, როგორც ახალმა ქირურგიულმა ფილოსოფიამ, თავისი ადგილი უროლოგიაშიც იპოვა, რადგან მისი მეთოდი, განვითარების გზები უსასრულოა, პერსპექტივები უსაზღვრო. ცენტრში წარმატებით ინერგება ინოვაციები. მუშაობ უროლოგიის ეროვნულ ცენტრში 8 წელი არის. მოვედი როგორც რეზიდენტი, რეზიდენტურა გავიარე უროლოგიის ეროვნულ ცენტრში. დამთავრების შემდეგ მუშაობ ექიმ უროლოგად. ამჟამად ვარ ლაპაროსკოპიული სამსახურის ხელმძღვანელი. სტაჟირებები გავლილი მაქვს გერმანიაში, საფრანგეთში, ქალაქ კლერმონში და სტამბულში. ძირითადად
კონცენტრაცია ჩემი ოპერაციების დროისა ხდება ენდოსკოპიურ ოპერაციებზე. ენდოსკოპია უროლოგიაში ორ ნაწილად შეგვიძლია გავყოთ, ლაპარასკოპიული ოპერაციები და თავად ენდოსკოპიური, რომელიც მოიცავს შარტკენჭოვანი დაავადებების ენდოსკოპიურ მკურნალობას. ენდოსკოპიისთვის აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, რომ იყოს უახლესი ტექნოლოგია, როგორც ლაპარასკოპიისთვის, როგორც აღვნიშნეთ, ასევე თავად ენდოსკოპიისთვის. ლაპარასკოპიაში გვაქვს რაც არის დღესდღეობით შტორცი ერთ-ერთი წამყვანი კომპანიაა და მისი უახლესი 3D აპარატურა, რომელიც ვიზუალიზაციას ქსოვილისას ძალიან მაღალ ხარისხში აქვს ვიზუალიზაცია. ასევე გვაქვს შტორცის აპარატურა ენდოსკოპიისათვის. თუ კი რაიმე ზომის ინსტრუმენტი არის, ეს ზომა მნიშვნელოვანია, რადგან თქვათ დიდი კენჭის შემთხვევაში საჭირო არის დიდი ინსტრუმენტი, რომ უფრო სწრაფად მოხდეს კენჭის მოცილება, მაგრამ თქვათ შეიძლება იგივე ბავშვებში ან მცირე ზომის კენჭის შემთხვევაში არსებობს ესეთი მინი ინსტრუმენტები, რომ რაც შეიძლება ნაკრები ტრავმა მივაყენოთ ორგანოებს. ჩვენთან რეალურად ეს ყველანაირი ინსტრუმენტი არის და კეთდება ყველა პროცედურა. რაც შეეხება შარტკენჭოვან დაავადებას და ენდოსკოპიას, ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც არის შარტსაწვეთის კენჭი, არის რამოდენიმე მეთოდი მისი დამტვრევის და ენდოსკოპიის დროს ლაზერი არის საუკეთესო ინსტრუმენტი კენჭის დამტვრევისთვის, რადგან ყველაზე ნაკლები აქვს მას გართულება შარტსაწვეთის დაზიანების თვალსაზრისით და ასევე ყველაზე მაღალი აქვს კენჭების დამტვრევის შანსი. ანუ ფაქტიურად წარმოუდგენელია კენჭი, რომელიც ლაზერით არ დაინტვეს, ესეთი რაღაცა არ არსებობს უნივერსში. დღეს პროფესორ ლაურ მანაგაძეს თამამად შეუძლია იამაყოს თავისი გუნდის მიღწევებით. ეს ის სიკეთეა სამყაროს რომ მართავს, ხოლო თითოეული მადლიერი პაციენტის ლოცვა გზას უნათებს და აძლიერებს მას. 2001 წელს გამიჩერდა ორივე თირკმელი. ვიყავი ჰემოდიალიზზე. მითხრეს რომ უნდა გადამენერგა თირკმელი. გადაწყვიტა რომ დედა მომცეს თირკმელი. გავიკეთეთ ყველაფერი ანალიზები 2006 წლის 5 დეკემბერს გამიკეთდა გადანერგვა. ყველაფერი კარგად იყო. არის 1 წლის შემდეგ გავთხოვდი. ყავს 7 წლის ბიჭი. ჯამრთელი. მეც მშვენივრად ვგრძნობ თავს. დედაჩემიც მშვენივრად არის. ვიცი, დიდი მადლობა ექიმებს, ვინც წვრილი მიიღო ამაში და რა ვიცი, მაჩუქეს ახალი სიცოცხლე. პირველი გადანერგვა მოხდა 2004-ში, რო შემოვედი ორივე თირკმელი გათიშული მქონდა. რაღაც ვასკულიტი მქონდა რა თირკმელში და მე თირკმელი დამჭირდა და დედა თქვა მე მივცემო თირკმელს მაგას და 9 წლის მერე გამეთიშა ისეული თირკმელი, უკმარისობა დამეწყო თირკმელს და მე მეუღლემ მითხრა მოდი გავსინჯოთო რა, ჩემი თირკმელი თუ მიგიდგებაო. 2015-ში გავიკეთეთ გადანერგვა. პირველად, როდესაც შევიტყვეთ ამ დაავადების შესახებ, ანუ თირკმლის ქრონიკული უკმარისობის შესახებ, ბაცი იყო 6 თვის. მაღალი სიცხით მოვათავსეთ იაშვილის სახელობის ბავშვთა საავადმყოფოში. იქიდან დაიწყო ჩვენი პრობლემები. რამოდენიმე ოპერაცია გავუკეთდა იქ, მაგრამ უშედეგოდ. აღმოჩნდა, რომ არც ერთი თირკმელი არ ფუნქციონირებდა ადეკვატურად. სანამ დიალიზი დაგვჭირდებოდა, ჩვენ მოვმართეთ საქართველოს უროლოგიის ცენტრს და მათი დახმარებით გავაკეთეთ გამოკვლევები და აღმოჩნდა, რომ დონორი იქნებოდა მამა. დღესდღეობით თავს ორივე კარგად გრძნობს. ჩვენ არ დაგვჭირდა საზღვარგარეთ წასვლა, ფიქრობდით თურქეთში წაყვანას, მაგრამ მინდა რომ უთხრა ყველა პაციენტს, ვისაც ესაჭიროება ესეთი ტიპის ანუ თირკმლის ჩანაცვლებითი ოპერაცია, რომ საზღვარგარეთ წასვლა ნამდვილად არ არის აუცილებელი. ბევრი ცნობილი ქირურგები, მეცნიერები წამიდნენ ამ ქვეყნიდან.
შეიძლება დიდი კვალი დატოვეს როგორც მეცნიერებაში, ასევე ქირურგიაში, მაგრამ სამწუხაროდ, მე ამას ვამბობ აბსოლუტურად ჭეშმარიტად, სამწუხაროდ ბევრმა ვერ შეძლო, რომ თავისი მოწაფეები აღეზა და რაც მოწაფეები აღეზა და ისეთი რომ იქნებოდა აი მაგის შესაფარისი, აი ვინც მე ვამბობ საერთოდ ჩვენს მედიცინაში რაც ხდებოდა, ეს არის 70-იანი წლები, 60-80-იანი წლები. და მოგეხსენებათ ფაქტიურად ყველა ინსტიტუტები, რომელიც ცნობილი ბუმბერაზები ცხოვრობენ, დაიკეტა, დაიხურა და ასე შემდეგ. აი ხა ლაური პირველი დრიდანვე, როგორც კი უროლოგიის ინსტიტუტში დაიწყო მოღვაწეობა, მაგან შეძლო, ესეც უნარია, მაგან შეძლო, რომ აღეზარდა უამრავი ახალგაზრდა სპეციალისტები და ყველას, აბსოლუტურად ყველას აღეზარდა და ერთია, რომ გაუხსნა გზა ევროპისაკენ. ამ ინსტიტუტში მე ეხლა დგავარ განზე, მხოლოდ საექიმო საქმეს, გადაწყვეტილებების მიღებას და თუ საჭირო არ რჩევას ვაძლევ საოპერაციოში. ძალიან იშვიათად მთხოვენ, რომ მეც ჩავერთო ოპერაციაში, მაგრამ ეს ძალიან გაიშვიათდა და ეს ძალიან მიამაყება, რომ ესეთი გუნდი აღზარდე და ეს იყო ჩემი მიზანი.